Randomat miza shetsonelia 2008 წლის აგვისტოს ომის გამოძიება მთავარ ფაქტორში ამ თემაზე დისკუსია 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა, თუმცა ექსპერტები ამ წუთებშიც მსჯელობენ. მათი რეკომენდაციები კი გადაცემის მეორე ნაწილში 10 საათზე გახდება ცნობილი, ასევე გადაცემის წამყვანების კითხვებს მთავარი პროკურორი არჩილ კბილაშვილი უპასუხებს. Სამოქალაქო პირებთან დაკავშირებით, ბატონგია. ერეოდენ, რა თქმა უნდა, ქალაქის მერი ეს ცნობილი ფაქტია და ცნობილი სუპერკანჩი არის. Sunt în Taurubis, șuamavali, umaglis Taurubis, jarșurs. Iho, corectire bebi, iho, ceare bebi, iho, dar am arătat umaglis, da, samo calcopire bebi, iho, ne. Tu am arătat umaglis, zeba, saci, rudu, zustat gairi, cu asta, rada, rogor, iho, vina, iho, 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 შეიძლება ეს მინისტრი ყოფილი იყო დოგულას და ანუ შეიძლება მოსული იყო და კორექტირება გაეკეთებინა სხვადასხვა ეტაპზე ჩანდა მაგისტრული. ღია 14-ზე თოკი ჩადიოდა როკის გვირაბი უნდა ეფეთქებინა. მადლიზა კაცი თუ როკის გვირაბს აფეთქებდა ვინ მისაბძანება უკან დაბრუნებას. ხო ნუ მივიღოთ მაგაზე პასუხი. დელტა პლანით როგორ გადადიოდნენ თქვა იქ კოდორის ხეობიდან პატა დავითაია ოლტოს კოქტეილის ამ ჩაეგდოს ხოში. ამაზე ძება უნდა გასცეს პასუხი. თქვენ ალბათ დაფიქრიგავთ ამ თემაზე და მაინტერესებს კოდორის ხეობის დატოვება თქვენის აზრით. ეს რა იყო? აი როგორ სამხედრო ეს იყო სამშობლოს ღალატი პირდაპირ. თუ 25 კაცი თაპი ახერხებდა ევზარკვიციანი იქ უფრო მეტი რაოდენობი და რაოდენობას მე ძებას გავაცნობ რა და როგორ იყო ხარ მე დავახსენოს და ყველაზე. დაში უფრო შეიძლება. როდესაც მოლაპარაკებები წდება, წინა ომის წინაპირობა იწყება. რატო იყო მოშლილი ყველა მშვიდობიანი მექანიზმი? რატო გაუქმდა ყველა შესაძლებელი მოლაპარაკებისთვის შესაძლებელი ფორმა? 100 ჯერ ვიყავი ცხინვალში მე მინისტრობის დროს. მეტჯერ ვიყავე, მაგრამ მინიმუმ 100 ჯერ. ჩემს მერე სამი მინისტრი, სამი მომდენო მინისტრი იყო ერთხელ. Ეს არის სახელმწიფო პოლიტიკის შეცვლა თუ არ არის? რატო შეიცვალა სახელმწიფო პოლიტიკა კონფლიქტების საკითხში? მოსახლეობასთან დაკავშირებული მსხვერპლი იწვევს შემში ძალიან ბევრ შეკითხვას. ეს ამდა უაზრებელი იყო ის, რასაც გენერალი ყურაშვილი ბრძანებს, აქედან პირიქით შანსი ის, რომ სავსებით შესაძლებელი იყო. რატო მოხდა ის, რომ ჰქონდა ეს მსხვერპლი მოსახლეობაში? აი, არსებობდა სახელმწიფო კომისია, რომელსაც უნდა დაეთვალა ეს ზიანი თანხობრივად და ოდენობის თვალსაზრისით. საერთოდ არ ვიცით, რა დაჯდა ეს ომი და რა ხარჯები გავწიეთ ამ ომის საწარმოებლად. არ ვიცით, დიპლომატიური კავშირები და დიპლომატიური არხები იყო თუ არა გამოყენებული ომის შემდგომ, ვიდრე ჩვენ მიმართავდით საერთაშორისო სასამართლოებს და ვიჩივლებდით ამ საკითხებზე. ეს არის საკითხები, რომელიც გასარკვევია და რომელიც მხოლოდ გამოძიებით შეიძლება იყოს დადგენილი.